მოგესალმებით კვლავ წინა ლაივიდან გადმოვინაცხლეთ ახალ ლაივში, რომელსაც ეწოდება მონაზვნები, ეგრეთ წოდებული მონაზვნები და მე ამაზე მინდა სულიერ სამყაროს ჩვენს დედამიწაზე მღვდლეებს, სასულიერო პირებს დავუცხრა კითხვა, გავუგზავნო რა უბრალოდ რა საჭიროა და საწერია რომ მონაზვნები არის საჭირო ქრისტეს სახელით. Მოგესალმებით მეგობრებო, მე ვარ თამარი და ვსაუბრობ თემებზე, როგორიც არის ეზოთერია, თეოლოგია, ქრისტეს ცნობიერება და მრავალი სხვა. ჩვენ ვიცით, რომ ქრისტე 33 წლის ასაკში, როდესაც ის გახდა 33 წლის, მან გადაწყვიტა რა, თავი შეეწირა იმ კაცობრიობისთვის, რომელმა კაცობრიობამაც მას ჯვარცმა გამოუტანა, განაჩენი გამოუტანა ჯვარცმა. სასიკვდილო განაჩენი გამოუტანა. აქ ხვდებით ჩვენ განუმეორებელ შემთხვევას, რომელიც არის თავისი თავის ზღვენად მიძღვნა მამის მიერ, რომლის მიერაც მოევლინა ქრისტე და მოგვიტანას მამის ცნობიერება სიტყვით და სიტყვიერი სახით, რათა გაგვეგო ჩვენ მამის ხმა. და ერთადერთი შემთხვევაა, რომ ის საკუთარი ნებით მამას ენდობა და მიენდობა მამის გადაწყვეტილებას, თუ რა მოხდება. და თქვენ იცით, რომ ღმერთი არის ჩვენ ყველას ნებას გვაძლევს, თავისუფალ ნებას გვაძლევს და ის არ გსხუდავს არაფერში. და თქვენ იცით, რომ განა მამის მიერიყო ეს განაჩენი გამოტანილი ქრისტესთვის, არამედ მამამ უბრალოდ მამას მიეცა იმის საშუალება, რომ თავისი ძის მიერ ქონოდა ის შემთხვევა, რომ ადამიანებს მისცა იმის შანსი გადაეწყვიტათ, თვითონ თავად გადაეწყვიტათ, უნდათ თუ არა მათ ღმერთი დაიტოვონ თავისთან. და ჩვენ ვიცით, რომ რაც მოხდა, ჩვენ ვიცით, რომ ჯვარსაცვეს ქრისტე, ანუ ეს პირდაპირ იმის ნიშანია, რომ ჩვენ და სულს, ანუ ჩვენ ვართ სულის ნაწილები, სულს არ სურდა ღმერთის თავისთან დატოვება. ამიტომ ამბობს ქრისტე, რომ მე როდესაც აქ ვარ, მაშინ არის ნათელი, როდესაც წავალ დაიწყება ბნელი და უგუნი ხამეო. და მისახვედრია ალბათ ადვილად, რატომ დაიწყება ბნელი და უგუნი ხამე, რადგან აქ იყო ღმერთი და ის არისურვა სულმა, რომ დარჩენილიყო ჩვენთან, არამედ მას უფრო და უფრო აწყობდა ის, რომ მოეშორებიდან თავიდან წასულიყო ისევ იქ, სადაც მოვიდა. ხო? უხეშად რომ ვთქვა. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვიცით, რომ ქრისტე იყო 33 წლის, როცა მან თავი მიუძღვნა მამასაც და როცა თავი შესწირა ჩვენთვის, ხო? დღესდღეობით ჩვენ ვიცით, რომ ახალგაზრდა ბიჭები, 17 წლის ბიჭები, 18 წლის ბიჭები, 21 წლის ბიჭები აღიკვეცებიან მონაზვნად. ეხა თვითონ ამ სიტყვას რო დაუკვირდეთ, რას ნიშნავს მონაზღვენი, ხო? ანუ მონაზონი. არის ის, რომ შენ მონას უძღვნი ღმერთს შენი სახით. გასაგებია, მისაღებია, შენ თუ კი შენი ნებით გადაწყვიტე ეს, რომ შენ იყო უფლის მონა. მაგრამ უფალი არ მოითხოვს ჩვენ მონობას, მეგობრებო, უფალი მოითხოვს ჩვენ განმხრთობას. უფალი გვავალებს, რომ ჩვენ გავხდეთ ქრისტეს ნიერნი. ქრისტე არ იყო მონა, ქრისტე იყო ადამიანების მასწავლებელი, დამრიგებელი და მოღვაწე. ეხლა რა ხდება? როდესაც ჩვენ გვესმის მონაზღვენების 17 წლის მონაზღვენად აღკვეცა, ხო? ანუ მონაზონად აღკვეცა, ეს არის დაუშვებელი და ეს 17 წლის ახალგაზრდამ კი არ უნდა იცოდეს და მისი ბრალი კი არ არის. ეს უნდა იცოდეს თვითონ იმ ეპისკოპოსმა, რომელიც მას 17 წლის ასაკში მონაზონად აღკვეცს.
ჩვენ ვიცით ისტორიიდან საქართველოში 52 წლის ქვემოთ არ დაიშვებოდა ადამიანი, რომ აღკვეთილიყო ბერად. Და ამას ჰქონდა თავისი ახსნა და მიზეზები. Კარგი, ჩვენ დაგვავიწყდა ისტორია, მაგრამ ჩვენ ეთყობა ისიც დაგვავიწყდა, რომ ქრისტე 33 წლის ასაკში აღიკოცა მონაზვნად. 33 წლის ასაკში ეცვა ჯვარს. Მაშასა და მე აქედან გამომდინარე, ჩვენ ამით დაგვიტოვა ის ინფორმაცია, რომ ჯერ მიაღწია 33 წლის ასაკს, იღვაწე. აკეთე ის, თუ გინდა ქრისტიანი იყო, აკეთე ის, რასაც ქრისტე აკეთებდა. Და შემდეგ შეგიძლია შენ წახვიდე მონაზღვენად, მაგრამ როდესაც შენ 17 წლის ასაკში ამას აკეთებ, 21 წლის ასაკში, 25 წლის ასაკში შენ ქრისტეს ახდები თავს. Და ამას რა თქმა უნდა არ მოიცონებს არც ერთი სულიერი ზეციური ძალა, იმიტომ რომ შენ ქრისტეს არ უსმენ და არ მიყვები. თუ კი შენ ქრისტეს არ მიყვები და მაინც ქრისტიანად ნათლავ თავს, შენ ანტიქრისტეს სულის კვეთებისა ხარ. Და რატომ გითხრათ, განა ცუდი ხარ, უბრალოდ შენ ანტი საქციელებს ჩადიხარ, ვიდრე ქრისტე ჩვენ გვასწავლის. ამიტომ შენ გეწოდებ ანტიქრისტეს მსახური და არა ქრისტეს მსახური. ქრისტეს მსახური მოუსმენს ქრისტეს. ქრისტეს მსახური დაინახავს და გაიცნობს ქრისტეს და მიხვდება, რომ 17 წლის ასაკში ქრისტე არ წასულა არსად, როგორც მონა და როგორც მსხვერპლი არ წასულა არსად. 33 წლის ასაკამდე ქრისტე ჩვენთან იყო. Და თუ კი შენ გაიქცევი ჩვენიდან, ანუ როგორც მონაზვნები აკეთებენ ერისგან გაქცევას, მაშინ შენ ქრისტეს კი არ მიყვები, შენ მიყვები ვიღაცა სხვას. შესაძლებელია, რომ შენი სული შეცდა. ამიტომ ვამბობ, მეგობრებო, გამოფხიზლდით, ვხვდლებო. მოუსმინეთ ქრისტეს. გაიაზრეთ ქრისტე რას ამბობდა. ნუხართ ძინარი მდგომარეობაში. Მე უბრალოდ გირჩევთ ამას. Და თუ კი თქვენ ქრისტეს არ მოუსმენთ და თუ კი თქვენ არ გწამთ ქრისტეს არსებობის და თუ კი თქვენ გონიათ რომ ეს იყო რაღაცა მხოლოდ მოყოლილი ამბავი, მაშინ მე მხოლოდ შემიძლია მითხრა უფალმა მოგიტევოთ. Რამე თუ არ იცით რას აიქმთ. ასე რომ მეგობრებო, ღმერთი გვეუბნება, იყავით შემნაირიო. ქრისტე არ დადიოდა შავი პერანგით, არ დადიოდა შავი კაბით და ქრისტეს არ უთქვას ის, რომ ჰეი, მე უნდა ჩამოვიკიდო ახლა ჯვრები თავზე, ოქროები, ჩავიცვა შავი კაბები და ვემსახურო ღმერთს. არა, მეგობრო, ქრისტე დადიოდა ხალხში. ჩვენთან იყო ქრისტე. ეცვა ნათელი ფერები, რადგან თუ ნათელი ფერები გამცემია ენერგიის და შავი ფერები მიმღებია ენერგიის. ანუ წარმოიდგინეთ, რამ ხელა ენერგიას იღებთ თქვენ ერისგან და გგონიათ, რომ გასცემთ ენერგიას. სინამდვილეში ღმერთმა მოგიტევოთ, მაგრამ ბოროტის მსახურების ქვეშ ხართ, მე ამას ვხედავ. ნათელი ძალები, როგორც ქრისტე იყო, მათ არ ეშინოდათ ერში დარჩენის პირიქით. ერში გადიოდნენ ისინი და ერში მსახურებდნენ ღმერთისთვის. დიახ, მონაზღვენები ღმერთს არ სჭირდება. ღმერთს სჭირდება თავისნაირი ხალხი თავისთან. გიხილავს რა ქრისტე შენ შავკაბაში? გკითხავს, ვინ გითხრა, რომ ეს უნდა ჩაიცო? გითხარ იმესადმე, რომ ეს უნდა ჩაიცო. ვინ გითხრა, რომ შენ უნდა მოიკვეთო თავი ერისგან? გითხარ იმესადმე, რომ მოიკვეთე თავი ერისგან, თუ კი შეგიძლია ერში ყოფნა? თუ კი არ შეგიძლია ერში ყოფნა, სწორედ ამ დროს არიგებს ქრისტე თავის მოწაფეებს, რომ წადი და განეშორე ერს, თუ კი არ შეგიძლია. მაგრამ ნუ გადახტები ქრისტეს და
23 წლის ასაკამდე მაინც მოითმინა ის ყოფნა როგორც ქრისტემ ქნა ეს. ხო? ეს იყო და ეს. დანარჩენი თავად იფიქრეთ. ახლა კი გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე გაუზიარეთ ვიდეოები მეგობრებო, მეგობრებს, ისეთ მეგობრებს, რომლებიც გაიგებენ ამას, არ გჭირდება ჩვენ ენერგიები, რომლებიც აფორიაქტებიან და რომელთაც აუფორიაქტებათ სული, არამედ გაუგზავნეთ იმ მეგობრებს, ვისაც ჭირდებათ ამის მოსმენა. კარგად იყავით, გემშვიდობებით, გისურვებთ საუკეთესო დღეს.